Ցոմբիլեր ագրետայումებით შეარჩია ეკონომიკის სამინისტრო მონაკლის ინვესტორი, აქ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, ანუ კრიტერიუმში თუ არ ჩავთვლით რომ თავრობამ აღნიშნული შესახებ უბრალოდ წინასწარ არ ჩააყენა საქმის გულში საქმიანი საზოგადოება, რადგან სიტყვით ვართ ამ შემთხვევაში გამჭვირვალეების საქმით ნებისმიერ შეეჯიბრებით ჩtildeon მართლობაში, მაშასე როგორ და რა კრიტერიუმებით ირჩეოდა ანაკლიის სპორტის მომავალი თანამესაკუთრე აქციონერი, რომელიც დიდი ალბათობით ჩინური კომპანია იქნება, პირველი ეს იყო ტექნიკური მოთხოვნა. კანდიდატს ან მის კონსორციუმს წევრებს და ქვეყნის კონტრაქტორს უნდა ჰქონდეს განსახორციელებელი სულ მცირე 1 ღრმაწლოვანი ნავსადგურის ტერმინალის წლიური მინიმალური გამტარუნარიანობით 5 მილიონი ტონა, ან გამოცდილება პროექტირებაში, მშენებლობაში, მოვლაპატრონობაში. ეს აუცილებელი პირობაა. სამინისტროს მოთხოვნა, კანდიდატს ან მის კონსორციუმს წევრებს უნდა ჰქონოდა განხორციელებული ინვესტიცია სულ მცირე 1 ეკონომიკური ინფრასტრუქტურის პროექტში, ღირებულებით სულ მცირე 9 მილიარდი დოლარი. მესამე პოზიცია იყო ადამიანური რესურსების და მართვის მოთხოვნები, კანდიდატს ან მის კონსორციუმს წევრებს და ან ქვე კონტრაქტორს უნდა ჰქონდეს საკმარისი მენეჯერული და ორგანიზაციული შესაძლებლობები პროექტის განსახორციელებლად. და საოპერაციო მოთხოვნები, კანდიდატი და მისი კონსორციუმის წევრები და ქვე კონტრაქტორი მიმდინარე პერიოდში უნდა ოპერირებდეს სულ მცირე 2 საკონტეინერო ტერმინალზე წლიური მინიმალური გამტარუნარიანობით თითოეულ ტერმინალზე 9 მილიარდი ტეუზე, ანუ საკონტეინერებზია საუბარი და ცხადია ფინანსური მოთხოვნები, კანდიდატს ან მის კონსორციუმის წევრებს ერთობლივად უნდა ჰქონდეთ საკმარისი ფინანსური მდგომარეობა, რათა იმოქმედონ როგორც კერძო პარტნიორმა პროექტთან მიმართებით. ალტერნატივის სახით კანდიდატმა ან კონსორციუმის სხვა წევრმა უნდა წარმოაჩინოს დამხმარე წერილი, განზრახულობის წერილი დამფინანსებლებისგან, რათა წარმოაჩინოს პროექტის დაფინანსებისთვის 9 მილიარდი დოლარის მოზიდვის შესაძლებლობა. აი, უბრალოდ შეულებრივი და მართლა ძალიან კარგი პირობებია და რატო იყო პრობლემა ეს ინფორმაცია თავიდანვე ყოფილიყო ხელმისაწვდომი, ეს თავად განსაჯეთ, ყველაფერი საბოლოო ჯამში დადის ცოდნამდე, კომპეტენციამდე, პროფესიონალიზმამდე და ანგარიშვალდებულებამდე საზოგადოების წინაშე. და ეხლა აი რა აკლია ან აკლია თუ არა ეს თვისებები ჩვენ ზოგიერთ ჩინოვნიკს, ეს უკვე თქვენთვის მომინდია სამსჯავროდ.